საუბრობდით სანქციებზე. ჯო ბაიდენმაც ვისაუბრა სანქციების შესახებ და სანდრო, რა ვიცი, ფაქტია, რომ უპრეცედენტო მასშტაბის სანქციები რუსულ აგრესიას ვერ აჩერებს, თუმცა რუსულ ეკონომიკას შლის. მსოფლიო უკვე დაახლოებით ერთი კვირა პუტინის რეჟიმს უტევს, ყოველდღიურად იზრდება იმ კომპანიების ჩამონათვალის, რომელიც ოკუპანტ რუსეთს შეზღუდვებს უწესებს. ასევე დაკეტილი არის ევროპის და ამერიკის და რუსეთისთვის რუბლი რეკორდულად გაუფასურდა, პროდუქტებზე ფასები კი წარმოუდგენლად იზრდება. ოლიგარქები ყოველდღიურად კარგავენ რამდენიმე მილიონ დოლარს, რომელიც მათი საკუთრება. და სხვათა შორის ექსპორტს აჩერებენ ტექნოლოგიური გიგანტები. ეკონომიკურმა კრიზისმა ფაქტიურად მთელი რუსეთი მოიცვა და ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია რუბლის გაუფასურებამ. ამ ყველაფერს ემატება სპორტული და კულტურული ბოიკოტიც, ხომ? სოფო ოხანაშვილი შემოგვერთდება ახლა სტუდიაში და მოგვიყვება, რა მდგომარეობაში არის რუსული ეკონომიკა. სოფო, საღამოშვიდობის. საღამოშვიდობისა, სოფო. პირველ რიგში გვითხარი, აი, კომპანიები რუსული ბაზრიდან ფაქტობრივად გარბიან, ხო? უარს ამბობენ წარმოებაზე, მე ექსპორტზე, შეზღუდვებს უწესებენ უმსხვილესი კერძო კომპანიები. როგორი არის სანქციების შედეგი ომის დაწყებიდან მერვე დღეს? მე ზუსტად მასეთი ზოგადი შეფასებით მინდა დავიწყო, რომ უკვე მერვე დღეა მსოფლიო თვალსადევნებს საუბარ მოქმედებებს უკრაინაში და რაც უფრო ხანგრძლივდება დროში ეს საუბარი მოქმედებები და კრემლის აგრესია, მით უფრო შემავიწროვებელი ხდება საერთაშორისო მსოფლიო თანამეგობრობის მიერ მხარდაჭერილი და ამოქმედებული სანქციები და რა თქმა უნდა ეს შედეგად იწვევს იმას, რომ რუსული ეკონომიკა იღებს დარტყმებს და არა მხოლოდ ცალმხრივადან ერთი მხრიდან, ეს არის მრავალმხრივი დარტყმები და თითოეული გასროლილი ტყვისთვის, თითოეული ჩამოგდებული ბომბისთვის, თითოეული იძულებით გადაადგილებული ადამიანისთვის კრემლი საკმაოდ ძვირფას იხდის, ეს უკვე აჩვენა ამ გადასახედმაც. და ამ გადასახედიდან რომ გადავხედოთ, შეგვიძლია იმის თქმაც, რომ ანალიტიკოსების შეფასებებს რომ დავეხნოთ, რომ კრემლს სავარაუდოდ ყველაზე პესიმისტურ სცენარშიც კი ვერ წარმოედგინა ალბათ, რომ ასეთი სოლიდარობა მოხდებოდა მსოფლიოში. არა მხოლოდ სახელმწიფოების ან პოლიტიკური გაერთიანებების მხრიდან, არამედ ცალკეული კომპანიების და მოსახლეობის მხრიდანაც ის მიიღებდა ასეთ დარტყმას და იხილავდა ასეთ სოლიდარობას. ანუ შეგვიძლია ესე შეჯამების სახით ვთქვათ, რომ მერვე დღეს საომარი მოქმედებების უკვე სახეზე გვაქვს როგორც ამ აგრესიის და საომარი მოქმედებების, ასევე სანქციების პირველი შედეგები. და აი კომპანიების ჭრილში რომ დავინახოთ ეს უცხოურ კომპანიებს გულისხმობთ, რომ რუსულმა კომპანიებმა აქციების ფასის დავარდნა პირველივე დღესვე იწვნიეს. უცხოურ კომპანიებს რაც შეეხება, აქაც შეგვიძლია დავაჯგუფოთ, ჩამონათვალი არის დიდი და თითქმის ყოველწუთიერად იზრდება ეს ჩამონათვალი. კომპანიები უარს ამბობენ რუსულ ბაზარზე საკუთარი პროდუქციის გაყიდვაზე, დროებით აჩერებენ ამას, არ არის ახლა კონკრეტული ვადები განსაზღვრული, ეს იქნება გრძელვადიანი თუ მოკლევადიანი შეჩერება. მაგალითად ესეთი კომპანიები არის H&M-ის მთლიანი ჯგუფი არის, აქ არაერთი კომპანია შედის. ასეთივე გადაწყვეტილება მიიღო Apple-მა, Nokia-მ, Nike-მა, ჩამონათვალი ვრცელია და ნუ დავუღლით მაყურებელს ასეთი დეტალებით. გარდა იმისა, რომ არიან კომპანიები, რომლებიც გაყიდვას აჩერებენ, ებით არიან კომპანიები, რომლებიც გაყიდვების შეჩერებასთან ერთად წარმოების შეწყვეტის შესახებას მიიღეს გადაწყვეტილებები და ძალიან მსხვილ და გიგანტ კომპანიებზია საუბარი. კი, ესენი არიან კერძო კომპანიები, ხო, სოფო? რეალურად. მათთვისაც ზარალის მომტანი იქნება ეს გადაწყვეტილება სანქციების დაწესება, თუმცა ისინი მაინც დგამენ ამ ნაბიჯს. კი, ჩვენ არერთი განმარტება მოვისმენთ, რომ აქ არის პრინციპების და ღირებულებების საკითხი, რომ ოდესაც ერთ სასტორის ერთ პინაზე დევს ღირებულებები, პრინციპი, უსაფრთხოება და ის ფასეულობები, რაც აერთიანებს დასავლურ საზოგადოებას, ისინი მიდიან ამ ფასის გადახდაზე, რომ იწვნიონ და საკუთარი სურვილით მიიღონ რაღაც ეკონომიკური დარტყმა. თუმცა ამნაბის დგამენ. დავუბრუნდეთ ისევ იმ კომპანიებს, რომლებმაც წარმოება შეწყვიტეს, რამდენიმე სვეტყვი ჩვენს მაყურებელს, რომ მასშტაბებზე წარმოდგენა შეექმნას. ესენი ძირითადად ავტომობილების წარმოებელი კომპანიები არიან: Volvo, BMW, Land Rover, Chevrolet და ასე შემდეგ. ძალიან მსხვილ კომპანიებზია საუბარი. და რამდენი ადამიანი დარჩა უმუშევარი? კი, აი შედეგებიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთის მხრივ რუსული ბაზარი, რუსული ეკონომიკა ამით იღებს რას? რომ ის იღებს ძალიან გაზრდილ უმუშევართა მთელ არმიას,
ბევრმა კომპანიამ უკვე გაკოტრების შესახებაც გამოაცხადა, კოტრდებიან კომპანიები, რუსული გიგანტური კომპანიები წარმოებას აჩერებენ გაურკვეველი ვადებით და კიდევ ერთი საინტერესო ტენდენცია რაც იკვეთება რუსულ ბაზარზე და ახლა ვაპირებდი ზუსტად მაგ თემაზე გადასვლას, ეს არის ეკონომიკა ხომ მცირდება, ინვესტორები გარბიან. ინვესტორები ყიდიან ძალიან მსხვილი კომპანიები საკუთარ წილებს, ასევე ძალიან მსხვილ რუსულ კომპანიებში. მაგალითად, ასეთი კომპანიები აქ კი ცოტა უფრო დეტალურად მინდა მაყურებელს ინფორმაცია მივაწოდო, ასეთი გადაწყვეტილება მიიღო კომპანია, დავთობ კომპანია შელი, რომელმაც თქვა, რომ ის ყველანაირ კავშირს გაზპრომთან და მასთან ერთობლივ ბიზნესებში წყვეტს და ეს მოცულობაზე, რომ წარმოდგენა შეგექმნათ ამ ერთობლივ ბიზნესების საერთო ღირებულება 3 მილიარდი ამერიკული დოლარია. ძალიან მსხვილ გარიგებებზე საუბარი და ძალიან მსხვილ გარიგებებზე უარის თქმაზე ავთო საკუთარი გადაწყვეტილებით, რასაც ეს კომპანიები იღებენ. ასევე წილებს ყიდის ნორვეგიის ნაციონალური საინვესტიციო ფონდი, რომელსაც საკმაოდ დიდი თანხები აქვს დაბანდებული რუსულ კომპანიებში, მათ შორის ისეთ კომპანიებში, როგორც არის სპერბანკი, როსნეფტი, ვიტიბი და ასე შემდეგ. ასეთივე გადაწყვეტილება მიიღო ნორვეგიის საპენსიო ფონდმაც, რომელსაც ასევე აქვს აქციებში ფული ჩადებული ასეთ მსხვილ კომპანიებში. და ბიპის გადაწყვეტილება, ვიცით, რამდენიმე დღის წინ გახდა ცნობილი, რომ ის როსნეფტში საკუთარ წილებს გაყიდიდა. რა თქმა უნდა, კიდევ ხარ შევაჯამოთ და დაუბრუნდეთ რა შედეგებს აძლევს ეს ყველაფერი რუსეთს. ერთის მხრივ უმუშევრობის გაზრდილი მაჩვენებელი და მეორეს მხრივ დაკარგული ინვესტიციები. და ეს ყველაზე კარგად ამ შედეგის სიმწვავე ესმით რუსულ კომპანიებსაც და ცოტა ხნის წინ ლუკოილმა, რომელიც სიდიდით მეორე ნავთო კომპანიაა რუსეთში, საკუთარი პოზიცია, რომ ეს კონფლიქტი უნდა შეწყდეს და მოლაპარაკების მაგიდასთან დასხდომის მომხრია კომპანია ხმამაღლა თქვა და ამის შესახებ Financial Times-მაც დაწერა. სოფო, მომავალი კვირიდან ვიცით, რომ სვიფტიდან ჩაიხსნება რუსული ბანკები, ნაწილი მათი და ეს იმას ნიშნავს, რომ ფინანსური ოპერაციების განხორციელება ბუნებრივად გართულდება, ხომ? რომ ქვეყანას, რომელიც ძალიან დიდია ბაზარზე ინვესტორებისთვის, იკარგება ინტერესი, შეიძლება ასე ვთქვათ. საინვესტიციო რეიტინგში რა ხდება ამ მიმართულებით? ხო, ეს ძალიან საინტერესო თემაა, იმიტომ რომ პოლიტიკურმა გადაწყვეტილებამ და სოლიდარობით მიღებულმა გადაწყვეტილებამ რუსული აგრესიის წინააღმდეგ რეალურად ამას აქვს თავისი ეკონომიკური დათვლაც. ეკონომიკურად და საინვესტიციო გარემოს თვალსაზრისით უინტერესოს ხდიან ეს უმსხვილესი გიგანტი კომპანიები რუსულ ბაზარს. და თავის სურვილით გადიან და შესაბამისად მისი რეიტინგიც ეცემა. ეს უკვე აისახა საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიების რეიტინგებში, რამდენიმე რეიტინგს გეტყვით, მაგალითად Standard & Poor's-მა რუსეთის სუვერენული რეიტინგი BBB, ასეთ BBB მინუსია, ეს არის საინვესტიციო რეიტინგი, შეამცირა და გახადა ის რისკიან რეიტინგად. იგივე გადაწყვეტილება მიიღო Fitch-მა და აი მუცრად შეეხება. მუცის მიხედვით ჰქონდა ასეთი რეიტინგი BAA3 და მთელი 6 საფეხურით ჩამოაქვეითა და ამ დროისთვის რუსეთის რეიტინგი არის B3. ეს ნიშნავს იმას, რომ დეფოლტის რეიტინგამდე მას მხოლოდ 1 საფეხური აკლია. და დეფოლტზე უკვე დაიწყეს საუბარი, აი ამ 24-წლიანი პაუზის შემდეგ დაიწყეს იმაზე მინიშნებების გაკეთება სპეციალისტებმა, საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებმაც, რომ ალბათობა არსებობს დეფოლტის. სოფო, სანქციები დაუწესდათ რუს ოლიგარქებს, ხო? ჩვენ საუბრობდით ამის შესახებ სულ ცოტა ხნის წინ, თეთრ სახლშიც გაკეთდა განცხადება და ინდივიდუალურ პირთა სიაში პირველად მოხდა თავად ვლადიმერ პუტინის პრეზიდენტი რუსეთის, ასევე უმაღლესი პირები რუსეთის ძალაუფლების ვერტიკალიდან. ოლიგარქებმა ბოლო დღეებში მნიშვნელოვანი ზარალი განიცადეს, ხო? აი მათ შორის ყველაზე დიდი დანაკარგი ვაგიტ ალექპეროვამ განიცადა, რომლის ქონება ერთ დღეში 6 მილიარდი დოლარით შემცირდა, ხო? საინტერესო, აი როგორია პლუმბერგის მონაცემები, ვინ რამდენით იზარალა, ასე ვთქვათ. აი დეტალური ჩამონათვალი ცოტა ხნის წინ მივეცემე სანდროს, ვფიქრობ, რომ ასეთი დეტალური ინფორმაცია ჩვენ შეგვიძლია ვაჩვენოთ ეს მაყურებელს, რომელ კამერას შემიძლია ვაჩვენო ეს, რომ უფრო თვალსაჩინო იყოს, როგორია ერთ დღეში დანაკარგები მთლიანობაში
بلومبرغي ამბობს რომ ერთი დღის დანაკარგი 22 მილიარდი იყო აქ არის უბრალოდ შემონათვალი დეტალებში პირველ შედა ვლადიმერ პუტინს როგორც ა პუტინი არ არის ეს არის პოტანინი ხო გავს ძალიან გვარები გავს გვარები ერთმანეთს დანაკარგი საკმაოდ შთამბეჭდავია და რა თქმა უნდა ეს არ გაჩერდება მხოლოდ ამ რიცხვებზე რაც დღეს არის ჩვენთვის ცნობილი ამ ბლუმბერგის მონაცემებით უკვე გასაჯაროდ და ხვალ სავარაუდოდ ეს მონაცემები შეიცვლება ესეც ბლუმბერგი განსხვავებულ მონაცემებს გეტყვის მაგრამ თავი ის არის რაც წეღა ყველა მერთად მოვისმინეთ ასევე ჯოზე ბაიდენის განცხადების მიხედვით რომ ეს გრძელდება ნადირობა რუს ოლიგარქებზე ცუდი სიტყვა ნადირობა მაგრამ რეალურად ასე დაანონსდა რომ მათთვის კომფორტ ზონები მათთვის ძალიან კარგი სასათბურე პირობები დასასრულს მიუახლოვდა და ეს სიტყვაც იხმარა ამ განცხადებაში არა წინა განცხადებაში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა რომ დასრულდა და სპეციალური ჯგუფიც კი არის შექმნილი შეერთებულ შტატებში რომელიც სწორედ ამით იქნება დაკავებული რომ გამოავლინოს ოლიგარქების ქონება და შემდეგ გაყინოს იგივე დაანონსა საფრანგეთმა თუმცა ჯერჯერობით არ არის ოფიციალური განცხადება გადაწყვეტილება როგორც მე ვიცი ამ დრომდე მიღებული მოხდება თუ არა კონფისკაცია რუსი ოლიგარქების ქონების საფრანგეთის ტერიტორიაზე მაგრამ შიში უკვე რუსმა ოლიგარქებმა იგრძნეს და მათ დაიწყეს გადამალვა ან გაყიდვა საკუთარი ქონების და ერთ-ერთი ასეთი მაგალითი დღეს კურიერის მაყურებელმაც ნახა ვრცელი სიუჟეტი ამ თემაზე მომზადებული ეს არის რომან აბრამოვიჩის გადაწყვეტილება რომ ამას გადაწყვეტა რომ საკუთარი ვილაც გაყიდოს და ჩელსიც გაყიდოს არის ასევე შემთხვევები, როდესაც ევროპიდან უკვე მალდივების კუნძულებზე გადანაცვლებას აპირებენ. ანუ ისინი ამ საშიშროებას გრძნობენ და ცდილობენ რომ რაღაცნაირად თავიდან აერიდონ აქტივების გაყინვაც და ის კომფორტ ზონების დაკარგვაც, რასაც ისინი მიჩვეულები არიან, თუმცა როგორც ჩანს სანქციები საკმაოდ ისეთი შემოვიწროვებელ ხასიათს ატარებს. ძალიან დიდი მადლობა კომპეტენტური მიმოხილვისთვის და საინტერესო ანალიზისთვის. ნახოთ როგორ განვითარდება პროცესები, ვინაიდან როგორც ჩვენ აღნიშნეთ თავიდანვე რუბლი არის გაუფასურების ისტორიულ მინიმუმზე და შეიძლება რომ ეს პროცესი კიდევ და კიდევ წავიდეს, ხომ და გაუფასურდეს. მადლობა სოფო, გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა.